ვიცი, რომ არის ერთი ნივთი, რომელიც გაჩუქა ქალბატონმა მედიკომ. და ვიცი, რომ ეს ნივთი აი რაღაცნაირი გარკვეულ რაღაც დილისმად იქცა შენთვის და სულ არის შენთან ერთად. აი თუ შეიძლება ამაზეც რომ მომიყვე. თუ ძალიან პირადული არ არის, რა თქმა უნდა. არ არის, არის და არ არის მეორეს მხრივ. ხო, არ ვიცი, ეს არის მედიკოს ეკეთა რიჩარდში, სტურუა სპექტაკლში, რაღაც დაღესტნური რაღაც საკმაოდ ისეთი, ახლა რას კადრებს რასაც უყურებ და რაღაც ისეთი შთამბეჭდავი ის იყო, რომ ესე ძალიან ისე მკაცრად ეცვა, შავი რაღაც ის იყო. შლაპით რაღაც ისეთი და ეს რაღაც დაღესტნური ვერცხლის რაღაცა. და ეს არის ცხენის მოსართავი, ასე ვთქვათ, და არის დიდი ეს შუბლის ის არის, ეს ესეთი რაღაცა არის, ეს დაკიდებული აქ ეს ისე. ბევრი რაღაც ქონდა, მაგრამ ის ბევრი რაღაც არ იგებდა იმას, ხსნიდა, სახურებს აკეთებდა და დაარიგა და ბოლოს რაღაც ძეძქვზე დაკიდებული დარჩა მარტო ეს შუბლის სამკაული, ასე ვთქვათ, ცხენის შუბლის სამკაული და ყველაზე ძალიან რაც მიყვარს მაგ იმაში, იმიტომ რომ მანდ არის მედიკოს ხასიათი, აი ეს რაღაცა, ესეთი მნიშვნელოვანი, რაც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, არის ძეძქვზე ჩასაკეტი აქვს და არ ვიცი ქართულად როგორ არის, ბულავკით აქვს ეს შეკრული და აი ეგ არის მედიკო. აი ეს ბულავკა არის მედიკო.